ილია ჭავჭავაძის მკვლელობის აქამდე უცნობ ვერსიაზე შინაგა საქმე და სამინისტრო მხატვრულ დოკუმენტურ ფილმს იღებს. წიწამურიდან საგურამომდე გზას კოტე თოლორდავა გაივლის. სწორედ ის ასრულებს მე-19 საუკუნის საზოგადო მოღვაწის როლს. მკვლევარებმა ილია ჭავჭავაძის მკვლელობის 11 ტომიანი საქმე შეისწავლეს და რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი აღმოაჩინეს. თათია სანამაშვილი მოგიყვებათ. ვინ მოკლა ილია ასე ქვია ფილმს, რომელიც 1907 წლის 30 აგვისტოს წიწამურში მომხდარ საზარელ შემთხვევასთან დაკავშირებით კიდევ ერთ ვერსიას გვთავაზობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში ჩატარებული ბოლო სამუშაოებით მოძიებულ რამდენიმე საინტერესო დოკუმენტ შორის არსებობს მკვლელობის აქამდე უცნობი ვარიანტი, რომელზე დახტომისას რეჟისორი მიხეილ ბერინაშვილი ახალ ქართულ ფილმს იღებს. ჩვენ ფაქტიურად ხელახლა ჩავატარეთ ილიას მკვლელობის გამოცემა შინაგან საქმეთა სამინისტროს საარქივო მასალებზე და სხვა დოკუმენტებზე დაყრდნობით. ფილმში აქცენტირებული იქნება კრიმინალური სამართლებრივი საკითხები, მათ შორის ყურადღება გამახვილდება ისეთ დეტალებზე, როგორიცაა ილიას ხედვის გაკვეთის სამედიცინო დასვენება, რომელიც უკვე თავისუფლად შეფასდება თანამედროვე ექსპერტიზის მიერ. გარდა ამისა, წარმოდგენილი იქნება ილიასათვის ნასროლი ტყვის სავარაუდო ტრაექტორიები შესაბამისი მოდელირებით. მკვლევარებმა ილია ჭავჭავაძის მკვლელობის სისხლის სამართლის საქმეზე აღსრულით 11 ტომი შეისწავლეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივის დირექტორი მონაცემებზე დაყრდნობით აცხადებს, რომ ილიას მკვლელი არა ყველასათვის ცნობილი გიგლა ბერბიჭაშვილი, არამედ მისივე რაზმელი ილიკო იმერლიშვილია. ბოლო სამუშაოებით, რომელიც ჩატარდა ჩვენთან არქივში, აღმოჩენილი იქნა რამოდენიმე უაღრესად საინტერესო დოკუმენტი, რომელიც უკვე ჩვენ გვაძლევს იმის ვარაუდს, რომ იარსებოს მესამე ვერსიამაც, აქამდე არსებობდა ორი ვერსია ილია ჭავჭავაძის მკვლელობის შესახებ. Ну, აი ამ ვერსიის გასამყარებლად ჩვენ მივმართეთ სამედიცინო ექსპერტიზას, რომელმაც თავისი დასკვნებით ჩვენ დაგვიდასტურა, რომ ის ვერსია, რომელიც უკვე წარმოიჭრა ამ საქმეების დამუშავების პროცესში, სიცოცხლის უნარიანია და არ არის გამორიცხული ზუსტად ის ვერსია, თუ როგორ განხორციელდა ილია ჭავჭავაძის მკვლელობა. ისტორიულ ფაქტზე შექმნილ ფილმში გადმოცემულია მკვლელობის ბოლო წუთები და საგურამომდე ქანრილი გზა, სადაც ილია ჭავჭავაძის მსახიობი კოტე თოლორდავა განასახიერებს. გადაღება, რომელიც ისტორიკოსების დასკვნებითაა გამყარებული, დღეს დაიწყო. ჩემი აზრით, დედამიწის ზურგზე არ დადის მსახიობი, რომლის ოცნება და სურვილიც არ იქნებოდა, რომ აი ეს პერსონაჟი განესახიერებინა. მე გამიმართლა. ყველას მინდა აბსოლუტურად დიდი მადლობა მოუხადო ამ საქმის დამწყებებს, ამ საქმის ორგანიზატორებს, დაწყებული რეჟისორიდან დამთავრებული აი უკანასკნელი ყველას, ვინც ამ საქმეშია ჩართული. კინოსურათის გადაღება ერთ თვეს გასტანს, მისი პრემიერა კი წლის ბოლოს იქნება.